ჩვენ ვაგრძელებთ ბიძინა ივანიშვილის ღია წერილის გადამოწმებას. ყოფილმა პრემიერმა მედია გარემოს გაუმჯობესებაზეც ისაუბრა. მედია სრულად გათავისუფლდა ხელისუფლების კონტროლისაგან. სხვადასხვა ქვეყნებში მედიის თავისუფლების მიმართულებით არსებულ მდგომარეობას რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაცია იკვლევს. ესენია Freedom House, რეპორტიორების საზღვრებს გარეშე, აირექსი და სხვა. Freedom House-ის 2016 წლის ანგარიშის მიხედვით მედიის დამოუკიდებლობის კუთხით საქართველოში არსებული მდგომარეობა 2014 წელს 0.25 მიასედი ერთეულით გაუმჯობესდა. 2014 წლიდან დღემდე კი აღნიშნული მიმართულებით მდგომარეობა არ შეცვლილა და მაჩვენებელი უცვლელი დარჩა. რეპორტიორების საზღვრებს გარეშე 2016 წლის ანგარიშის მიხედვით საქართველოს წინა წელთან შედარებით მედიის თავისუფლების ინდექსი 0.26 მიასედი ერთეულით გაიუარესა, თუმცა პოზიციურად 5 ადგილით დაწინაურდა და 79-დან 74 ადგილზე გადაინაცვლა. აღნიშნული სხვა ქვეყნების მიერ მედიის თავისუფლების ინდექსის კიდევ უფრო მეტად გაუარესების ხარჯზე მოხდა. აირექსის ანგარიშების მიხედვით საქართველოს მედიის მდგომარეობის ინდექსი 2014 წლიდან მცირედით უარესდება, თუმცა ქვეყანა კვლავ მდგრადობასთან მიახლოებული ქვეყნის კატეგორიაში რჩება. ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის ანგარიშებში საუბარია ქართულ მედია სივრცეში არსებულ პრობლემებზე და პოლიტიკური ზეწოლის ნიშნებზე. ამის მაგალითებად კი დასახელებულია ტელეკომპანია იმედზე და საზოგადოებრივ მაუწყებელზე დახურული ток-შოუები, ასევე ტელეკომპანია რუსთაველის ირგვლივ მიმდინარე სასამართლო დავა. საქართველოში მედიის თავისუფლებაზე საუბრისას ასევე უნდა აღინიშნოს ტელეკომპანია მაესტროში მიმდინარე მოვლენები და ტელევიზიის მენეჯმენტის ცვლილება.